დღევანდელი თემა შემთხვევით არ შემირჩევია ცვიერება, არ ვიცი, მე როგორც სასულიერო პირი ნაკლებად მახსოვს ვინმე ეთქვა ჩემთვის, რომ მე ვარ ცვიერი. ანუ შეიძლება არ ციცი რა არის ცვიერება და ჩვენ ცვიერი გონია გუნდი მელია ქართული მუსიკინებიდან, ხო? უფრო სიღრმისეულად მინდა, იმიტომ რომ იოანეს სინელთან მე შემხვდა ძალიან ისეთი ჩამოყალიბებულად, სულ 19 მუხლია წარმოვიდგინეთ, ერთ მუხში არის 19 ქვეთავი. Და ახლა შევეცდები, რომ თქვენთან ერთად აზრულებით განვიხილოთ ეს. ეს არის იოანე კლემაქსის 24 თავის 22 მუხლი. პირველი, როგორ მივხვდეთ, რომ ცვიერებას რა თვისებები, რა გამოხატულება გააჩნია? პირველი, სიწრფელისგან განშორება. იგი ადამიანი, რომელიც არის ცვიერი და ვიშიც არის ცვიერება, სიწრფელისგან არის განშორებული. სიწრფელი რა არის? აბა შეკითხვას გისვამთ. როგორ ფიქრობთ, სიწრფელი რა არის? 50-ე სალმონი გაიხსენეთ, აბა. გული წმინდაი დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმეახლე გვამსავ შენსა. გულითადობა, გულწრფელობა, პატიოსნება. ანუ ადამიანში, რომელშიც სიწრფელე, პატიოსნება, გულითადობა არ არის, უკვე ეს ნიშნავს ერთ პირველი სიმპტომს, ეს არის ცვიერების. ხა კარგად დავაკვირდით, რამდენად წრფელები ვართ, რამდენად გულითადები ვართ და რამდენად გულთან ახლოს ვიგავთ ჩვენ ყველა ის მდგომარეობა, რაც ხდება. გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო, ანუ ადამიანში თუ გული წმინდა იქნება, სული წრფელი განახდება მასში. გული წმინდა რას ნიშნავს? რომ შენი აი რას ნიშნავს წმინდა მიწა, წმინდა ერი, წმინდა საგნები, ის რაც ეკუთვნის უფალს, ეს არის წმინდა. და გული წმინდა არის, რომ შენი გული ეკუთვნის უფალს. და თუ შენი გული ეკუთვნის უფალს, სული წრფელი განახლება. უნდა ყველაფერს გულწრფელად აკეთებ მე. საინტერესოა რა. უკვე მე ყველაფერში გულწრფელი ხარ, პატიოსანი ხარ, გულითადი ხარ და ამით შეიცნობა, რომ შენში წვიერება არ არის. მეორე მდგომარეობა, ეს არის ცდომილი გონება. ახლა გონება ყოველას ცდომილი გვაქვს, ხო? არავინც არ თქვას ახლა, რომ მე ჩემი გონება არის სრულყოფილი, ყველაფერი კარგად არის. აი, კარგად დავუკვირდით. როცა ჩვენი გონება ჩვენ სინდისთან არის თანხმობაში, ის უკვე არ ცდება. მაგრამ თუ ჩვენი გონება სინდისთან თანხმობაში არ არის, აი ორჯოფობ. რაღაც გაკეთება გინდა, მაგრამ არ გინდა. სინდისი სხვა რამეს გეუბნება, გონება სხვა რამეს გეუბნება. აი მაშინ უნდა დაიღო კურთხევა. დაურეკო მოძღვარს, ამ მიხვიდე და უთხრა, მამაო, რაღაც ეს მინდა. ჩვენთან როგორ არის? რაღაც გაწყვეტილებას მივიღებთ, მივდივართ უკვე ან ოჯახდებით და მე ვეკითხებით მამაოს, რა ეს აკურთხე და ასე შემდეგ. არა, ჯერ სანამ გაწყვეტილებას მიიღებ, შენი გონება, შენი გონების ფიქრი და აზრი შეამოწმე, იმიტომ რომ გონება იმართება აზრებით და ფიქრებით, ხო? შემოვიდა ჩემს გონებაში აზრი და იმ აზრთან მაქვს მე ახლა დიალოგი. და თუ ჩემი გონება ცდომილია, შეცდომას დაუშვებს და მე შევსდები. ამიტომ ჩვენი გონება უნდა შემოწმდეს აუცილებლად სინდისთან ერთად. აი, ხშირად გიყვარს ხომ თქმა, უფლის ნება. როგორ უნდა გავიგოთ უფლის ნება არის თუ არა? როცა ჩვენი გული და გონება მშვიდად ჰარმონიულ ურთიერთობაშია, ესე იგი ეს არის უფლის ნება. მაგრამ თუ გონება სხვა რამეს გეუბნება და სულის სინდისი სხვა რამეს გეუბნება, უკვე აი ხო არის ესეთი მდგომარეობა, შეიძლება რომ ძალიან გადაღლილი ხარ, რა წუხილში ხარ, ფიქში ხარ და ამე გეღვიძება ძიძმარში ნახულობ და ვერ გასწრებელა ვერ მიგიღია. იმიტომ რომ თანხმობა არ არის შენ ცდომილ გონებასა და შენ სინდის შორის. სინდისის თემა სხვა კიდე არა, ცოტა დავზენ ახლა რომ ახან წამოვიწყე. სინდისი არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს თანა ცოდნას. ანუ ის ცოდნა, რომელიც ღმერთმა თავიდანვე მოგცა შენ. მე ვარ თქვა რომ არ ცოდნა, არ ცოდვა და ასე შემდეგ. და ქართულში ეს არის თანაგონება. ანუ თანადაყოლილი გონება, კაი სიტყვა, ხო? თანაგონებაი. მე-19 საუკუნის ძველი ქართული სიტყვა. ერთი მეცნიერი ამბობდა, რომ ქართველები ისეთი ხალხი ვართ, რომ საკუთარ ენაზე არც სინდისი გაგაჩნია და არც ნამუსიო. ნამუსი სპარსულია და სინდისი ბერძნულია. გასაგებია, ხო? ცნობილი გონება, როცა არის ჩვენში და ჩვენ სინდისთან შეთანხმებული არ არის, როგორც სპირებაში შეიძლება გადახვიდე და შეცდე შენ და უნებურად. ესე იგი, სიწრფელესგან განშორებული ხარ, შემოდის მცდარი აზრი და შენი გონება უკვე ჩაითრია. გასაგებია, ხო? თუ რამე გამაჩერეთ და ვკითხეთ. გავიარეთ, ხო, ეს ორი მუხლი. ტყუილით შეთხზული სიტყვა. ჯერ ტყუილით და ხა ტყუილით შეთხზული სიტყვა.
სად მოხდა ეს პირველად? 60-ში ხო? ეშმაკი მიდის და ეუბნება რომ მართლა ასე გითხრა ღმერთმა რომ მოკვდებით და ასე დაგემართებათო? ანუ შეთხზათ ყვილით სიტყვა რომლითაც უკვე ასტუნაევა თან სიმართლეც არის რომ ღმერთმა უთხრა რომ დაიშებით თან ტყუილიც არის იმიტომ რომ ნახევრად სიმართლეა და ამას შემოაქვს უკვე ჩვენში მერე უკვე ცბიერების მესამე ეტაპი რომ ტყუილით შეთხზული სიტყვა შემოვიდა დაიკარგა შენში სიტრფელე შემოვიდა აზრი ცნობილ გონებაში და უკვე შეითხზა ტყუილით სიტყვა ნახეთ როგორ შემოდის ცვიერება ადამიანში რამხელა ეტაპები ქონია გასავლელი ხო და ამ დროს ჩვენ ვიყარს ხოლმე ადამიანმა თქვა რომ ევამ შემასტინა ევამ თქვა რომ გველმა შემასტინა და ასე შემდეგ ჩვენთან შემოდის ეს ყველაფერი ჩვენს გონებაში და ჩვენ უნდა აუცილებლად კარგად დავუკვიდეთ სიტყვას რომელსაც მე ვამბობ მუჩქარო დააკვირდი კარგად რომ იმან ადამიანი არ დაგუყოს ეს ზოგი ესე ამბობს ხოლმე ჯერ იჩხუბებს ჯერ შეურაცხყოფას მიაყენებს და მერე ბოდიშებს იხდის სანამ ადამიანს გულს ადგე სანამ რამე სიტყვი კარგად დაფიქდი ხო არ იტყუები აი სოკრატეს რო ეუბნება ისეთ ხო შენზე გავიგიო ცუდი რაღაცო და გითხრა თუ არაო და ჯერ ის მითხარითო რომ კარგიაო თუ ცუდიაო აი შეიძლება კარგი როგორ იქნებაო თუ კარგი არ არისო მაშინ უმეტყვითო შენ თვითონ ნახეო არაო მეც მითხრესო ან დარწმუნებული არ ახარო ხო დარწმუნებული არ ახარ მართალია თუ არა კარგია თუ ცუდია დარწმუნებული ხარ და მაშინ უმეტყვითო საერთოდ რა ანუ როცა ვიღაცა მოვადა რაღაცას გიყვება ხანდახან ის ადამიანი უნებურად სიცბიერით ისეთ რამეს გიყვება თვითონაც არ იცის ვიღაცის გამოისმინა ან ინტერნეტში გავრცელებული რაღაც ისროა აი გუშინ დილით ერთმა ადამიანმა მომწერა უცმინესვი მართლა გარდაიცვალა ხო ესეთაი წამოვიდგინეთ ხო ხოდა ვთქარი შუბლი რა ისმე ვერ ასე გეკეთები მე შენ ხარ ნორმალური ხარ მე კი ანუ ესეთი რაღაცები ხდება რომ ეს ტყუილად რაღაც რაღაცა სიტყვის და მე ამას ატკდება ერთი ამბავი ესეც სფიერების ამბავია ტყუილით შეთხზული სიტყვა სრუფიცი აი დააგვირეთ ხო არის ადამიანები მიჩეულები ძალიან ხშირად ადამიან რომელიც ხშირად იფიცება ის არის სფიერი რატო არ ჯერათ მისი ხო არ ჯერათ და ამბობს რომ აი და მას ხო არის აღმეუბნება რომ დაიფიცებთ ცას იმიტომ რომ ის ღმერთი სამყოფელია დაიფიცებთ დედამიწას იმიტომ რომ ის უფლის ფერცალაგია თქვენი ხო იყოს ხო და არა არა რაც ამის იქით არის არისო ეშმაკისგან ეს ადამიანი რომელიც იფიცება ხშირად იმიტომ თავის სვიერებას მალავს და ის უკვე ამით შეიცნობა რომ ის არის სვიერი დაუკვირდით კარგად იმდენად დაკარგულია ავტორიტეტი რომ ძალიან ხშირად იფიცება ედა მომიყვდეს აი საფლავს გეფიცები იმას გეფიცები ამას გეფიცები ეს უკვე არის სვიერება და იმასoret კარგად ოღონდ ეს ექსპერიმენტები საკუთარ თავზე ჩაატარეთ ცხებს არ დააბრუნებთ ძალიან ბევრ რამეს ნახავ თქვენ თავში მე რამე თემას რომ ამზადებ მე ხვდები რომ ის მე თვითონა ვარ პირველ რიგში და იმიტომ მე გამოდის საინტერესო იქიდან იმიტომ რომ ეს თემა არ მომიმზადებია მე თქვენთვის მე ჩემთვის მოამზადე და მე უნდა გაგიზიაროთ მე თქვენს რომ აი საინტერესო იყოს და აღარ ვიყოთ სპიერები მეხუთე ხრიკების და გულგრძოობის უფსკრული ამას ერთი რამოდენიმე ლექცია კი დაჭირდება ხრიკების და გულგრძოობის უფსკრული აი წარმოიდგინეთ ცვიერი ადამიანი რამდენ ხრიკებს იგონებს განსაკუთრებით არჩევნების წინ ხო აი რამდენი ხრიკები რამდენი გულგრძოობა საჭირო რომ ადამიანებს მოატყუო და ადამიანის ცნობიერება დაიწყო ნახეთ რა სიმბოლოა ეს არის ფსიქოლოგიის მწვერვალი თუ ვინმეს ფსიქოლოგია გაინტერესებთ იოანე კლემაქსი იკითხე და ისწავლე და ძალიან ძლიერია რომ ცვიერი ადამიანი ყოველთვის ცდილობს ასე ვთქვათ ხრიკების და გულგრძოობის ასე ვთქვათ ჩადენას მეექვსე მზაკვრობის შესწავლა მზაკვრობა ესეთ მარტო გაყოფილია თუმცა უნდა შეისწავლო მზაკვრობა ხო ადამიანი რომელიც მზაკვარია ის ძალიან გონიერია ძალიან განათლებულია აი უბრალოდ გლეხმა მაგალითად რა შეიძლება რომ დააშაოს ხო შეიძლება მეზობელს მოპაროს ყურძე მეზობელს მოპაროს პამიდორი მეტი რა შეუძლია მაგრამ განათლებულ ბანკის თანამშრომელს შეუძლია რომ ბანკიდან ძალიან დიდი თანხა გაიტაროს ისე რომ ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგოს ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს სახელმწიფოს ან რომელიმე ორგანიზაციას ადამიანი რომელიც განათლებული და მზაკვარია
ამას ჭირდება ძალიან სერიოზული დონე. და ყველა დიდი მზაყვარი და რუსულად ვეთქვა მარშენიკი იყო ძალიან განათლებული ადამიანი, ძალიან გონიერი და ბრძენი. იმიტომ ეს ადვილი არ არის, ხო ახლა შენ დღეს განსაკუთრებით რო ამზადე ტექნოლოგიების ქვეშ ვინმეს მოატყუო. ისიც ხო ის როგორც სიმართლის ის რო არსებობს რაღაც დაჟები და შეგიერთებენ და ვერ მოიტყუები ვერაფერს, ხო? მაგრამ ზოგი ისეთი მზაყვარია, იმასაც მოატყუებს. აი მე ვინახავს ადამიანს თვალებში მიყურებს ახსარებას მეუბნება, მაგრამ მატყუებს. ვიცი რომ მატყუებს. მაგრამ მე არ ამაკუფლება რომ ის გავაჩერო და შევაშინო, უშვებ და მგონია რომ ტყუდები. მას ესე ეგონო შორია. ბიზნესი სულ ისა. ხო, რა თქმა უნდა. პოლიტიკაში ზაყვარი ვარ, ხო, პოლიტიკაში ვერ იქნები, ელემენტარულად ვერ იქნები, იმიტომ რომ აგებულია პოლიტიკა აი ამ ზაყრობაზე. პლატონ ბაროს დაწერა თავისი ცნობილი შრომა სახელმწიფო, პოლიტიკოსები გააძევა სახელმწიფოდან. არ უნდა იყვნენ პოლიტიკოსები და პოეტები. პოეტებმა დაუშავეს არ ვიცი, მაგრამ აი პოლიტიკოსები გაზევებული ყავდა სახელმწიფოდან, იმიტომ რომ ესენი არა ამბიციური და ესეთი ხალხი, ზაყვარი ხალხია, იტყუებიან. ძალიან საინტერესოა. ზაყრობის შესწავლა, ცბიერ ადამიანს ზაყრობა აინტერესებს. რომ უფრო მეტი ადამიანი მოატყუოს და მეტ ადამიანთან გამოამჟღავნოს თავისი ცბიერება. ტყუილში დახელოვნება. ნახეთ, ასე ინტერესოა. არის ტყუილი ისეთი, რომ ყველა ხდება, ხო, მოკლე ფეხები არ ხო, მაგრამ თუ ტყუილში დახელოვნდები, უკვე მოკლე ფეხები აღარ ექნება ბუნებრივია, ხო? აი ამ ტყუილით სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ადამიანმა ცხოვრება მოიწყო. აპატია და ბევრმა სასულიერო პირმაც. რომ იმის მაგეოდ რომ სახარება იქადაგონ, იმის მაგეოდ რომ წმინდა მამები იქადაგონ, თავის დანობით რაღაც სისულელებს ყვებიან, გამოცხადებას, ხილვებს, აპრებს. ის თვითონ კი მას ჯერა რომ ეს სიმართლეს ამბობს, მაგრამ ამ დროს სიცრუეს ხადაგებს. იმიტომ რომ თუ შენ არასწორად ხადაგებ, ესე იგი შენ იტყუებ ფაქტიურად. და შენ დაუნებურად შეიძლება ადამიანი შეიყვანონ ცდომილებაში. რატო არის მე რომ სრულ წინამძღოლის მიმყოლი ორივე ორმოში ვარდებიან, ხო? ე ყველა RSC არქი იყო ძალიან დახელოვნებული, მატყუარა და მზაყვარი და ცბიერი. აბა როგორი ახლა არიოს როგორ გაყვებოდა ამდენი ხალხი, ხო? ცბიერი რო არ ყოფილიყო. იგივე ჩარლზ რასელი. წარმოიდგინე მილიონი ხალხი უკვე ძალიან ბევრი ადამიანი იყო დამეწოდებული და ყველა სექტანტი ეს წოლებლები იყვნენ ცბიერი და მზაყვარი ხალხი, ტყუილში დახელოვნებულები. ყველაფერს ოდნა ჭირდება. ესე რა მარტივი არ არის, ხო, ამდენი მასები რო გაიყოლო. არ მინდა თანამედროვე ვიღაცები დავასახელო, ხალხს როგორ აუბედურებენ და როგორ თვითონ თილათ არიან ასობნიაკებში და გარეთ ხალხი დგა და ამ მდგომარეობაშია და დღე და ღამე ეროდებია რომ გამოჩდეს და აჩდილი დაინახონ ადამიანის. არ შეიძლება ჩემოდიფასებოს ეს პირამიდა, ადამიანი ტყუილში და ასეთ რაღაცებში ამყოფო. განჯის და მორჩილების მტერი. ეს ძალიან საინტერესოა. როცა რამეს გაიგებ, ან რამეს გაკეთება გინდა, განშით უნდა გააკეთო ყველაფერი. ესე კი არა ბრმაა, რომ აი მე რახან ასე მითხრეს, ესე უნდა გავაკეთო. აუცილებლად ცბიერი ადამიანი განშჩას ერიდება ყოველთვის, იმიტომ რომ ხილებული იქნება და ძალიან მალე გამოიჭერ მას ტყუილში და ცბიერებაში. განშისა ერიდება ცბიერ ადამიანს და მორჩილება არ უნდა. ადამიანი, რომელსაც მორჩილება არ უნდა და არ ემორჩილება საეკლესიო წესგანგებულებას და მოძღვარს, ის არის ცბიერი. რატო იცით? ძალიან მალე გაიშიფრება ის, რომ არის ცბიერი. თუ ხარ მორჩილებაში, უკვე ცბიერი აღარ იქნები. და როცა სამწუხაროდ არიან ადამიანები, რომლებიც თვითონ მორჩილებაში არიან, მაგრამ აქაც ცბიერობით, აი ხედავ ქუჩაში დადის ადამიანი, აცვია ანაფორა და ამ დროს არ არის სასულიერო პირი. არ არის მორჩილებაში და აი ესე ცბიერებით ტყუილში დახელოვნებული დადიან თქვა იუსტიციის სახლის მეტროებში და ატყუებენ ხალხს, ხო? ეხლა ის რომ მართლა მორჩილებაში იყოს, ასე ხო არ ექნებოდა? ამიტომ ის მორჩილებაში არ არის და არანაირი განშა მას, განშას არ ექნებოდა, არ ექნებოდა. დადის ეცასხებს, ყუთები დააქვს, ხო? ამ ყუთებზე ბავშვებია გამოსახული და ატყუებს და გეუბნება, რომ აი ამას შეიძლება ეს, იმას შეიძლება ის და ასე შემდეგ. და იმას რო ეტყვი, რომ აი მოიცადე, აბა შენ რატო იტყუები და რომ განშას დაიწებ, უკვე მე გარბის და უკვე მხილებული როა ძალიან მარტივად იქნება ეს ადამიანი მხილებული. დაცემის მომტანი, ანუ ცბიერი ადამიანი ხელს უწყობს სხვა ადამიანის დაცემას. ეს ძალიან საინტერესოა.
ეს მაგმა ცბიერებით დასა ადამი და ევა, ხო? ეს მარტივი ხო არ იყოს, ეგ წარმოვიდგინეთ თქვენ, რომ ადამიანი როგორი გონიერი იყო, ხო? ცხოველებს თავი სახელი დაარქვა, შემეცნებაშია, უფალსესა უბრება და ამ დროს სიბზნეს აჯობა სიცრუემ, ხო? ცბიერებამ აჯობა ამ დროს და იმის მაგივრად, რომ ღმერთის სიტყვა დამახსოვრებოდა, რაც უთხრა, რომ ასე გააკეთე და ისე გააკეთე, ორი რამ ევალებოდა ადამიანს სამოთხეში. შემეცნება რისი, რომ ყველაფერს თავის სახელი დაარქვა, ხო, აი ვეფხვი, ლომი, სპილო და დაცვა, რომ არ მიიღო ეს ნაყოფი გარკვეულ დრომდე. დაცვა და შემეცნება. და ამ დროს, ხო, ცბიერებამ ის შეასთინა და გამოიწვია დაცემა. ანუ ცბიერება იწევს დაცემას. აცუნებ ადამიანს, გესმით? ძალიან დიდი ცოდვა, ზირაფის ძერია, რომ ჯობია გულზე წისქვილის ქვა ჩამოიკიდო, ვიდრე ვინმე დააბრკოლო ჩემსკენ მომავალი. ეს პირდაპირ გაგებით ასე შეიძლება გაიგოთ. ეს რას ნიშნავს, რომ ქვას რო ჩამოკიდებ ადამიანს და წყალში გადააგდებ, ის უკვე ვეღარ ამოვა მაღლა და ისე რო გადააგდო, შეიძლება გასუროს და ამოვიდეს, ხო? მაგრამ ქვას რო ჩამოკიდებ, ის უკვე პირდაპირ სკერზე დაეშვება. ასე რომ ცბიერი ადამიანი ამით შეიცნობა, რომ აცუნებს სხვა ადამიანებს. ხო, იგივე აი მოსაწევი ვთქვა, გასინჯე რა, მოდი რა და რა გოიგი ხო არ ახარ და ასე შემდეგ. აი გუშინ მეითხა ერთმა ბავშვმა, ჩემი მრევლის შვილმა, რომ ჰელოიზე წავიდნენ რა ბავშვებიო და მე ვთხარი, რომ ეს არ არისო ჩვენიო ესო და გოი მიხარო და ესეთი რა. და წარმოიდგინეთ, ხო? თუმცა მართლმადებელი ხარ, ქართველი ხარ და ეუბნები, რომ ეს არ არის კარგი და ამდროს ის ცბიერება რა ხედა რაღაცა, რომ აუ შენ ჩამორჩენილი ხარ რა, წავიდეთ რა. ვიღაცას გუის ხო არ უნდა ეგონო გაუნათლებელი. რო გითხო ჰელოინი რა არის, ვერ გეტყვის, ხო? ვიღაცა კელტების რაღაც ტრადიციული სულების გამოძახება და ეშმაკის დაცინვა და სიკვდილის პაროდია. და სიკვდილის პაროდია ძალიან ცუდია თუ და უჭდებათ ადამიანებს. აი ჯონ ელონი მაგალითად ბავშვობაში ძალიან მეყვარდა, მე ძალიან მელომანე ვიყავი და მისი ცხოვრება ვიცოდი, აი ზეპირად ფაქტობრივად. კუბოში ეძინა, როგორც წმინდა მამას, ისე კი არა, ხიზილალას და შამპანიურს მიირთმევდა მარკო, იმდან მდიდარი იყო, ხო, ძალიან ძვირი იყო. და მერე უკვე რომ საერთოდ ადამიანი როცა უნდა გარდაიცვალოს, უკვე შიშები ეცება, წინამძღოლობა აქვს ადამიანს გარდაცვალების და როგორც კი იგზნო რომ უნდა გარდაცვალებულიყო, მერე უკვე კუბოსიც ეშინოდა და ყველაფრის ეშინოდა უკვე მერე ფაქტობრივად. უკვე მერე აღარ დაასწინოდა სიკვდილს, პირიქით ძალიან ფიშარა გახდა მერე და მალევე მოკლეს სადარბაზოსთან თავისივე ფანმა, ხო? ასე დაიმახსოვრეთ, რომ აი ცბიერი ადამიანი, როგორც ეშმაკი, ცდილობს სხვა ადამიანის დაცემას. შეიძლება ასეთ მეგობარი ყავდეთ თქვენ, ოჯახის წევრი ყავდეთ, ათესავი იყოს, ახლობელი იყოს, თანამშრომელი იყოს. და იმდენად გულწრფელო სახით გითხრათ რაღაცა ესეთი, აი იციან ხომ ესეთი რაღაცა. ნუ ძალიან ბევრი სიბზნე გმართებთ, რომ ცბიერმა ადამიანმა თქვენ ცდომილებაში არ შეგიყვანოთ. სიმდაბლის მოწინააღმდეგე. ნელგასაგები არ არის, ხო? სიმდაბლე ვისაც არ უნდა, ის უკვე არის ცბიერი. აი თუ შენ სიმდაბლე არ გინდა, უკვე ცბიერებაში ხარ ფაქტობრივად, იმიტომ რომ დაბალი ადამიანი ცბიერი ვერ იქნება ვერასოდეს. თავდაბალი ადამიანი ყოველთვის არის ალალი, კეთილი, მოსიყვარულე, სახეუცინის, სიყვარული გააჩნია, სიხარული გააჩნია და მასში ცბიერება ადგილს ვერ ნახავს. ეს ძალიან საინტერესოა. აი როგორ უნდა მივხვდეთ ახლა ჩვენ? აი თავდაბლობა არის თუ არა ჩვენში? ან თავდაბლობა როგორ უნდა მოიპოვოთ? ეს სულ სხვა თემაა, მაგრამ მე მინდა უფრო ბევრ თემებს შევეხო, რომ უფრო სტანდარტში დავიყოს დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. აი არის თუ არა ჩვენში თავდაბლობა? აი როგორ უნდა მივხვდეთ? როცა ვინმე ტაძარში შენიშნას გვაძლებს ელემენტარულად და შენ მაშინვე გაღიზიანდი, ესე იგი შენ თავდაბალი არ ახარ. აი როგორც კი დაინახე, რომ შენზე წინ წავიდა ვიღაც აღსარების რიგში, ან ზიარებაზე და დაიწყე, რომ აი რატომ მიდის შენზე წინ კაცო ეს როგორ ხარ, მაშინვე გამოხადე გულის წრომა. აღონ ის კი არ გამოხადე, რომ ჩვენ პრინციპში მართალი ხარ, ხო, იმან და არ ღია საეკლესიო წესი, მაგრამ შენ თავდაბალი რო იყო, იტყოდი, რომ მეტყვა ჩემზე ცოდვილია და ჩემზე ძალიან ჭირდება მას ზიარება და ჩემზე აღსარება, ჩემზე ადრე უნდა თქვას მან. აი ძალიან მარტივად მიხვდები. თუ ყველაფერზე ღიზიანდები, ჭუბო, ვერაფერს ვერიტან და მალე ნერვები გეშლება, ესე იგი თავდაბალი არ ხარ. ეს დაუკვირდით კარგად. ახლა ვიცით მეტყვით, რომ აი ძალიან ძიმე ცხოვრება, ძალიან რთულია. კი, რა თქმა უნდა. თალხედელი ცხოვრება აქ არ ამგონია ჩვენ ვინმეს კონდეს. ბალხენილი ცხოვრება ბიზნესაც არ აქვს ნამდვილი, ხო?
ყველაზე მძიმე მდგომარეობა მე თქვი მდგომარეობაში ეგ ადამიანია მე მეგონი ფაქტია. ასე რომ დაუგვიდეთ კარგად რომ თავდაბლობის პირველი ინტერი არის უბრალოდ ეს სვიერება. როგორც კი თავდაბლობას ეცდები შენ, აი მაშინვე გეტყვის სვიერება, რომ აი ხო გააქვს რა გინდა თავდაბლობა, ან სად არის თავდაბალი, ვინ არის თავდაბალი, ან რა თავდაბლობაზე ლაპარაკე, შენ ახლა ყველა თავში ჩაგარტყავს, რატომ მეყო თავდაბალი, სადმე გინახავს თავდაბალი ადამიანი და ასე შემდეგ მოკლედ, აი სვიერი ყველანაირად გადაგაფიქრებინებს თავდაბლობას. და იმდენ არგუმენტს მოგიყვანთ, რომ თქვენ შეიძლება საპირისპირო არგუმენტები ვერ მოუყვანოთ. ჩვევად ქცეული აღარ დავნება. ესაც საინტერესო. არი ან ადამიანმა ისიც ხომ ხანდახან თქვენ სხვა მოგთ ხომ ჩავარდე აღარ დავნებაში. თქოს ვერ მოიყოს აღარ დავნება, ხო? კი არ ჩავარდი შილო, უკვე დიდი ხანია იქ ახარ. მაგრამ აი ზოგი არის რომ უკვე აღარ დავნება აქ ჩვევად ქცეული ფაქტიურად. აი ხო არის აღარ დავანი და იმდენად შევაში აქ ეს აღარ დავნება, რომ აი ჩვეულება ჯულზე უმტკისესია, რა თქმა უნდა, ხო? და იმდენად ნათელია მასში აღარ დავნება, რომ დიდი გამოკვლევა იმას უკვე აღარ შეიძლება რა. და კარგად დაუკვირდით მე, რომ აი ადამიანი მოდის, ამბობს რომ აღარ დავანებაში ჩავარდა, ან აღარ დავანია და აღარც კი ცდილობს, რომ აღარ დავნება მოიშოროს, რატო? ჩვევათა აქ და იმიტომ რა. არი ხომ ეთყვილს დააკვირდით, რომ ზოგჯერ ტყვილი არ გინდა თქვა, მაგრამ იმდენად მე შეეული ხარ ტყვილის თქმას, რომ ხო არის აბსურდული ტყვილი, არაფრის მომტანე ტყვილია და იძახი. ასე არის ამბარდავნებაც, ამბარდავანი ხო ხარ, მაგრამ აი რომ გამოხვიდი ამბარდავნებიდან, იმდენად უკვე ჩვევაში გაქვს ამბარდავნება, რომ ფიქრობ, რომ ასეთი ხარ. აი მაგათად მე შეიძლება მოძღვარი ყოველთვის მეუბნებოდა და მარიგებდა, რომ გიორგი ხო იცი, რომ შენი პირველი ინტერი არის ამბარდავნება. ეხაც კურში მიდგა ჩემი პირველი მოძღვრის სიტყვები, რომ მე ვიცი, რომ ვარ ამბარდავანი. და უკვე მეც ფიქრობ, რომ ჩვევაში მეცა ეს ამბარდავანი, იმიტომ რომ იმდენად ბევრჯერ ხშირად მესმის საკებარი სიტყვები, რომ ეს უკვე ფიქრობ, რომ ესეც უნდა იყოს და თუ არ მაქებდნენ ვიბერები მერე და მალე მოვდივარ იმ საზოგადოებით და ძალიან ცუდი მდგომარეა, რომ ჩვევაში მაქ უკვე მეც ეს გადასული ამბარდავნება. და კარგად დაუკვირდით. და თქვენ რომ გაიღიმეთ, თქვენც იგივე მდგომარეობაში, ანუ გონათ მარტო მე ვარ ჩვევაში ამბარდავნება. ჩვენაში ამბარდავნება, უკვე და საინტერესო გამარტებლა აქვს ამ ხელა სიღრმეა. ერთი არ ამბარდავნებაში ხარ. ერთხელ იყო ესეთი მომენტი, ადამიანი იყო ამბარდავნებაში და ვერ ხვდებოდა მოყვაწე და მეთქმა დაუშვა მასზე სიძვის სული და ჩავარდა სიძვაში. და მე სიძვის ეშმაკი ეუბნება ამბარდავნების ეშმაკს. ამბარდავნების ეშმაკი ეუბნება სიძვის ეშმაკს. რა გინდოდაო, რატო ჩავარდე სიძვაშიო? ისე კარგად ამყავდაო გამოჭერილი ამბარდავნებაში, ვერ ხვდებოდაო და სიძვაში რო ჩავარდაო, მე მივხვდა რომ ამბარდავანიც იყო და უკვე დაიწყო მუშაობა თავის თანო. ერთმა დაუშვა ესე იგი, რომ ის ამ მდგომარეობაში შესულიყო, რომ მე იქიდან გამოსულიყო აი ამ მდგომარეობიდან. ასე რომ აი ჩვევაში ამბარდავნება ეს უკვე ძალიან ცუდი. ერთია რომ ამბარდავანი ხარ და შენი გული გაქვს ეს ამბარდავნება, რა იმდენად მოგწონს. არ ჯობია რომ ჩვევაში თავდაბლობა ქონდეს. აი ჩვევაში თავდაბლობა რა არის? რომ ეხლა აქედან გასატანია სკანები თქვათ ან ნაგავი და პირველი ვინ დაასწრებს და ვინ გაიტანს, ხო? ის არის თავდაბლობა და მე. ზოგი ფიქრობს რა გამე უნდა გავიტანოს, ხომ გაიტანოს, ხო? ეს არის ჩვევაში თავდაბლობა და აი ამ პარტავნება ჩვევაში რა არის? მე რომ მივედი, პირდაპირ გაგები ჩემ თავზე ლაპარაკო. მივედი სუფრაზე და 2-3 მოძღვარი ვარ თიკ და ველოდები, ოდეს დაიწყება ჩემ ქებას. და მე თვითონ ამაო რა მე გვითხარი, ჩვენ კარგი მხადაგებელი ხარ. აი ეს არის ჩვევაში ამ პარტავნება. მე ჭირს ესეთი რაღაცა, პირდაპირ ვიძახი. მე დავიჭირე ჩემი თავი ამ მდგომარეობაში. როცა არავინ ყურადღება არ მომაქცია, არავინ არ მთხოვა ქადაგება და არავინ არ მიცნო, მალე წამოვედი სუფრიდან. მე ეს ხედა, აი ხედა ესენი უწმუნოები არიან და ვერ მიცნეს და არაფერი არ ჭირდება, თამათ რა უნდა ელაპარაკო. ეს არის ჩვევაში ამ პარტავნება. ამ ქუჩაში შეიძლება დავდივარ ფეხით და არავინ არ მომესალმა კურთხევა, არავინ არ აიღო, არავინ არ მომმართა მამა გიორგი. ესეც უკვე ჩვევაში ამ პარტავნება. როგორ ვერ მიცანით ხალხო, მე მოვდივარ, აი მე ფეხით დავდივარ და როგორი ცნობილი მოძღვარი ვარ და ნაცნობი არავინ, როგორ ამდენი უწმუნოა ხედავ თურმე გასო, რომ ვერავინ ვერ მიცნო. ეს არის უკვე ჩვევაში ამბარდავნება. იმდენად გინდა, რომ ყველა შენ მოგაქციოს ყურადღება, შენ გამოჩდე, შენ გაქონ, შენ გადიდონ, შენზე კარგი თქვან, იგივე კარგი მასშტაბლებლები რო ხართ ახლა აქ, კარგი თანამშრომლები, კარგი დები, კარგი შვილები, კარგი მამები. გინდა რომ თქვენი შვილი აქვს ვიღაცამ და მე შენ შვილზე ილაპარაკო, იცი რა კარგი შვილი მყავს და ამით შენ თავს აკეთებ. ესე ჩვევაში გადასული ამბარდავნებაა. ხედავ რომ
ბავში მოყავს დედასთან, თავის მეგობარს ემაპარაკება თავის შვილის წარმატებებზე. შვილის წარმატებაზე კი ელაპარაკება. ეს მე ვარ კარგი, რომ ასეთი კარგი შვილი მოყავს. გესმით? კარგი დედა თავის შვილს არაქებს. იმას სხვები აქებენ. თვითონ არ უნდა აქებდეს. არც თქვენ არ უნდა აქებდეთ თქვენს მოზღურებს, თქვენ მშობლებს. ყოველთვის ხება სხვისი, შენი ახლობის არის შენ თავის ხება. რა იმ მერე თქვა რა იქა ესეთი კარგი მოზღვარი მყავს, მე ესეთი კარგი დედა მყავს, მე ესეთი კარგი მამა მყავს. სხვამ გითხრათ. სხვამ გითხრათ, რომ თქვენ კარგი მოზღვარი ყავთ და თქვენ კარგი მშობლები ყავთ. თქვენ არ უნდა თქვათ, იმიტომ რომ ეს უკვე არის შევაში ამბარტავნება. პირდაპირ ამბარტავნებაში კი არა, ისე ლამაზად აკეთებ ამ ყველაფერს, რომ მერე გაქოც ხალხმა და გადიდონ. ეს ძალიან ცუდი რაღაცაა. სინანულის შემაჩვენებელი. ანუ ცვიერ ადამიანში როგორც კი სინანული გაჩნდება, ის მაშინვე ასევე იწყებს შეჩვენებას, რომ რა სინანული მჭირდება მე კაცო, რას ქვია მე ის მეძავი კი არა ვარ და ქურდი და აჩაღი კი არა ვარ. ისე იგი როგორც კი თქვენში სინანული გაჩნდება და ამის საწინააღმდეგოდ წამოვა თქვენში აზროვნება გონებიდან იქნება თუ ნებიდან, ეს ნიშნავს რომ შენ ხარ ცვიერ. ცვიერება გეუბნება რომ სინანული შენ არ ჭირდება. იყოფა რა ამდენი მარხვა, ხო მარხულო, ხო ეზიარე, ხო იყავი წინაპირას მოძღვართან. აი მამით მიხვდებით, რომ თქვენში არის ცბიერება. პირდაპირ, თან პირდაპირ კი არ გეუბნება, რომ ღმერთი არ არის და არ არის ზიარება და ხო იყავი, ხო თქვი ახსარება, ხო ეზიარე, მონაზონი ხო არა ხარ, ბერი ხო არა ხარ, ამბავია ამდენ. და ყველაფერი კი არ უნდა უთხრა მოძღვარს, ხო? ასეთი აზრები რო დაგებადებათ, ესე იგი მიხვდით, რომ არის თქვენში ცბიერება. ნახეთ რა რაღაც რა საინტერესო ყოფილა ყოც ვირებო. გლოვისგან გაშორება. ნახეთ რა საინტერესო. დღეს გლოვა ფაქტიურად აღარ არსებობს, ხო? აი თან დაგინახავთ თქვენ, თუ ძალიან ცოტა პატარა ბავშვია ახალგაზრდა არ გარდაიცვალა, ყველაფერი არის უკვე რიტუალები რა. აი ყველაფერი ისე ბალაგებული აქვს, ყველაფერი, არავითარი გლოვა, არავითარი ძალიან მარტივად 2-ზე გავდივართ, 3-ზე ვკრძალავ, 4-ზე ვიკრიბებით სარეთულო სახლში და ხედავ და რო ჭირის უფლები, ისე კარგად იცინიან, ისე კარგად ხარხარებზე სერიალებს ყვებია, რა გლობაზია ლაპარაკი და რა რაზია ლაპარაკი საერთოდ. მაგრამ მე აქ სხვა გლობაზია საუბარი ბუნებრივია. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ მე ვარ ცოდვილი, მე მჭირდება სინანული. სინანული რომ შემოვიდა, კაი თქვა სინანული შემოვიდა, მაგრამ ამ სინანულს ხვდება უბრალოდ სპირება და ეუბნება რომ აი ხო კონდეს ეს სინანული, მაგრამ ახლა არ გინდა რა ამდენი გლოვა და ამდენი ეს დიდი მარხვები რა უგედურებაა, ეს პირველი კვირა უზეთო, ბოლო კვირა უზეთო და ეს ოთხშაბათი პარასკევი კიდე რა უგედურებაა, ხო? ასეთ რაღაცები შემოდის უბრალოდ ცვიერებიდან და გეუბნება 21 საუკუნეა, შენსაც გადაღლილი ხარ, შენსაც გახდი უკვე ხო ხედავ თქვა და რა გინდა რა ახლა ეს გლოვა და ეს რაღაც რაღაცები რა. შენ ხიბში ხო არა ხარ, ესეთი რაღაცებიც არის, ხო? აი და ამ დროს ადამიანს რო შეხედავ და მართლა გლოვია ეს სახე აქვს. ეს შეიძლება მინახავს ადამიანს გლოვია ეს სახე, მაგრამ არსებობენ. აი იმას ნამდვილად უკვე ეწება მე რა ცვიერებისგან. შეიძლება ეს ცვიერება თავისი მეგობრისგან იყოს, თავისი ახლობლისგან იყოს, თავისი ოჯახის წევრისგან იყოს და უთხრას რომ კაი რა გჭირს, რას დაემსგავსე, რა გლოვა აგიდგა, წმინდა მამა ხო არა ხარ, აუგეტურება და ასე შემდეგ. ეს ნაცნობი დიალოგებია ძალიან და ამას დაუკვირდით, რომ ეს არის ცვიერების სული, რომელიც ჩვენ გეუბნება რომ არავითარი გლოვა, არავითარი სინანული, ერთჯერ გადაიწერე, ხანდახან ეზიარე, ხანდახან მიდი ეკლესიაში, მარხვები შეინახე და გასული ხარ რა ბოლოში, აღადგინე რა საჭიროა და გესმობათ ხო ეს სიტყვები, რა არის ხა შენ ხო არ დადიხარ ამის კლუბებში, შენ ხო არ მრუშობ რა და ის მრუში, ვინც ახლა მრუშობს, ის უფრო შეიძლება ცხონდეს, შეინანოს და გადარჩეს, ვიდრე ის, ვისაც გონია რომ წმინდანია და აჭირდება არც გლოვა, არც სინანული, არაფერი არ ჭირდება და ყველაფერი კარგად არის მის ცხოვრებაში და არაფერი არ არის საჭირო მისთვის. აღსარების მტერი. ნახეთ ვინ ყოფილა ეს ვირება კაცო. მოამზადე აღსარება, შენ დაჯექი და ამ დროს ამ შენში შემოვიდა აზრი, ან ვიღაც შენი ახლობლისგან, აუ ეხლა მიდი აბერტი და მამაოსთან მომიხვიდი არა და აბა ეხლა ყველაფერი უთხარი შენიცი და მოკლედ ირონია და საშინელი რაღაც რაღაცები და ძერო მე ვეხვეწებდი მაგალითად ჩემს სულიერ შვილებს რომ აი შვილო კვირაში გამონახე დრო და მოდი ჩემთან რომ ვის დავჯე და ვისაუბროთ, ხო? ბევრი ამას არ აკეთებს. იმიტომ რომ მათაც ეს სპირება აწუხებს და ის სპირება უნდა რომ აი რა ახლა კვირას ხომ მიხვალა და ჩამოწერე მიეცი შეგინდობს აი გითხავს სწოცვას და ყველაფერი კარგად იქნება რა. და აი ამ დროს რომ ჩაუკვირდე შენს ცნობიერებაში რომ
თელი ცხოვრება უბრალოდ ვიტ ერთი და იგივე სიძახი არ დაიღალე თელი ცხოვრება რომ არაფერი აიცვლება შენ ცხოვრებაში არანაირი სულიერი წინსვლა რო არა გაქვს და ერთი და იგივე ადგილზე რო ხარ ესე იგი ცვიერება ცვიერებაში ხარ შენს და ისე კარგად ყავხარ შეპყრობილი ცვიერებას რომ უკვე შენ მე ვეღარ ხვდები რა მდგომარეობაში ხარ და როგორ არის შენში შემოსული ცვიერება თავნებობის მოყვარული ადამიანი რომელიც არის თავნება არის ცვიერი თავნებობა რას ნიშნავს არც მშობლებს უჯერებს არც მოძღვარს ესე თავისუფლება ქვია ხო ჩემ ნათესავმა ბიჭმა გაიკეთა საყურე და რო შემატყო რომ გამეგვირდა ჩემი ცხოვრება მაქო რა კონდა შენი ცხოვრება მაგრამ შეხო საზოგადოებრივი არსება ხარ შეხო ქართველი მართლმადებელი ხარ შვილო რადგინა საყურე ამხსენი რა უბრალოდ ჩვენ მენტალიტეტში სხვა ჯდება რა შეიძლება იმისთვის მე საყურე რო არ მეკეთია უფრო დაბალი ფენა ვარ მაგრამ ახლა მოდი დავითანხმეთ ხო ჯეჯურობით კიდე 100ა ხო ჩვენში რომ საყურე კაცს არ უნდა ეკეთოს არა მე სახში გაიკეთე მაიზამაი თუ ძალიან გინდა მაგრამ აი ნახეთ რა მითხრა მე ჩემი ცხოვრება მაქო რა მე ახლა არ მიყვარს და ამდენი გვაფრთხილებენ რომ არ დაუწყოთ ქადაგება ზალათ არავის რა თუ არ მეკითხება არავინ არაფერს შენ არ უნდა მოახვიო თავზე შენი ისინი მაგრამ უბრალოდ ესეთი სახე მაქვს რომ ის შემეტყო გაოცება და მე ვარ ჩემი ცხოვრება მაქო ასე ვიპასუხა ანუ ცვიერი ადამიანი აი მორჩილი თავნება და აცხადებს რომ იცი რა არის მოიცა რა მოძღვარმა უნდა მასწავლოს მე როგორ მოიქცე რაღა დროს мама და დედა რაღა დროს უფროსი ძმა არის ნახეთ აი ყველაფერს ეძვის ცვიერება რა და ეს ცვიერი ცვიერება ადამიანს უყვავს და თავის ჭკვაზე მიიყავს და ეუბნება რომ შენთვის აი რა არ გინდა რა იმდენ ჩვენ ტვინი ხო გაქვს რომ რა უნდა გააკეთო და როგორ უნდა მოიქცე შენ თვითონ იცი კარგად ხო რომ წაიყვანოს მე თავის ჭკვაზე და გაამასხარაოს და დაგუკოს ადამიანი ანუ ფიტნებობის მოყვარული ადამიანი არის ცვიერებიდან მართული. უნებლობის მოწინააღმდეგეა. ესეც ძალიან საინტერესოა. ადამიანი რომელიც უნებას ებრძვის, რომელიც ფიქრობს, რომ აი გარკვეული უნება შემოვიდა ჩემში და აქავე დაუძენ რომ ჩვენში ძალიან ბევრი უნება შემოდის, მაგრამ ყველას ერთნაირად ვერ დავამარცხებთ, ხო? უნდა ვიცოდეთ რომ უნდა თავარ უნებას ვებრძოლოთ, როგორც აი ნაძვისხევი ერთი ის არის და ამაზე ახუნზრული სხვადასხვა სათამაშოები, ხო? თუ ნაძვისხეს მოჭრი, სათამაშოები ჩამოცვივა დაბლა, ხო? მაგრამ სათამაშოები რამდენიც გინდა მოხსნა, სხვა ჩამოეკიდება მე, თავარი ნაძვისხე უნდა მოიშოროთ, თორე ნაძვისხესთან კი არა, მაგრამ პრობლემა როდ გეუბნებით ამ თავარი რაც არის, იმაზე არის აკინძული. აი ძალიან საინტერესო ის მოყავს გამარტება გაბრიელ ქიქოძეს აბესალომის ვარიანტი. აბესალომი იყო დავითის შვილი, სოლომონის შვილი, ხო? თუ არ მეშლება, ხო არ შეხარმეშლება, რომელიც მამამის საუჯახდა და უნდა მეფობა. და რო გამოეკიდა მამამისი მან თავისი მეგობრებით ჩაიუტრია აჯანყებაში ფაქტიურად. და აბესალომს გზელი თმები ჰქონდა და გაიმება სახედრით გარბის და თმებით გაიმება ხის ტოტებში. და მამამისი შეუნდობს, მოკლედ არ მოკლავს და მის მეგობრებს დახოცავს. წარმოიდგინე, ვინც ჩაიტრია აჯანყებაში მეგობრები, ის თავარი ცოდოა, ის შეიძლება იმას არაფერი არ უყო და მისი მეგობრები დახოცა. ესე არის ჩვენთანაც მანდახარო, თავარი ცოდოა, რომელიც ჩვენშია, იმას ხელს არ ვახლებთ და იმ თავარი ცოდვიდან რაც პატარა ცოდები მოდის, ხო? იმას მე ვებრძვით და ყოველ ახსარებაში ვამბობთ. ეს დაემახსოვრეთ რომ აი თუ თავარ არტერიას გადაჭრი, ხო? ის პატარა-პატარა ცოდები უკვე თავისთავად მოკვდებია. ანუ ცვიერი ადამიანი ყოველთვის ებრძვის უვნებობას. ანუ ადამიანი რომელიც ნებებს დაუწყებს ბრძოლას, ცვიერება მაშინვე იგაჩდება და ეთქვის ან შეიბრალე ან მოკლედ უამრავ რაღაც გარკვეულ მიზეს მოიგონებს, რომ შენ უნებას არ ებრძოლო. ეს ფიქრობ რომ თვითო მუხლი უფრო მეტი სალაპარაკოა, მაგრამ ძალიან ძალიან მოკლედ ლაპარაკობ და ძალიან ღრმა თემაა. ეს საინტერესო კიდე. მხილების დროს ღიმილი. აი ადამიანს ეუბნები რომ შენ ხარ აფერისტი, შენ ხარ მატყუა და ის იღინებე. ნორმალურად ხარ, რატო იღინებე? აი რატო იღინება? სიმწირესგან იღინება, გესმის? ნორმალ ადამიანს რო უთხრა რომ შე არანორმალურია, უნდა გაიღიმო, უცნობი რატო არანორმალი? ხო გაგიცდება კითხო რა. და როცა მოძღვარი გეუბნება, ან შენი ახლობელი გეუბნება, ოღონდ ახლობელი რომ გეუბნება, ესე კი არა რომ ვიღაც გეუბნება თქვა, ხო, ქუჩაში გამდები, არა. რომ გისაბუთებს, რომ შენ
არ იქცევი კარგად. გამხილა და იღიმები. ეს მივით, აი ამ დროს როცა ადამიანი იღინება, ის არის სპიერი ადამიანი. ეს შეიძლება მეც ვიყო, თქვენც ვიყოთ, რა ვიცი. სიმწრის ღიმილია ეს. ნორმალ ადამიანს სახეში ვეჭი მოქმნის და გეტყვის, რომ ო მართლა დავაშავე აი რა რა რა. გეტყვის, რომ ესე კი არა, რომ აი დამიმტკიცე, აი მართლა ვეცდები, რომ აღარ გავაკეთო და გაითვალისწინებს ხო ამ ყველაფერს. ადამიანს რომ შენ სიმართლეს ეუბნები, შენ ამხელ და პირში რომ ეტყვი სიმართლეს და ის მაინც იღიმება, ეს არის ძლიერი ადამიანი. ეხლა არ დაიწყოთ დაკვირვება სხვა ადამიანებს. საკუთართავს დააკვირდით და მიხვდებით, რომ ძალიან ხშირად ჩვენს გვემართება ესე, სიმწრით იღიმები რა. ან ქადაგების დროს მოძღვარმა წერტილებში დაგარტყა და შენ კიდე იღიმები. ნორმალურად ამ თავს ჩაუნავს და იტყვის, რომ მიწყალე მეწოდვის ამას უფალო. და რა ღიმის არ დაიწყებს. ან უკან მიიხედება და იტყვის, რომ ეს მე კი არ მეხება, აი უკან გადაწილი გოგოროდა იმას ეხება ეს ან ის ბიჭიო და დახეული შარვით იმას ეხება მე არ მეხება და იღიმება. ამ დროს ყველაფერი გვეხება ჩვენ. რაც ეხლა მე წავიკითხე, პირველი მეხება მე. არი ფიქრობთ ეხლა რომ მე თქვენ მორალს გიკითხავთ რა. მე ეს მითხრა იოანე სინელმა აი ამ დიდებულ ნაშრომში და მე გავიგე, მე ჩემი თავი დავიჭირე ამ მდგომარეობაში ძალიან ბევრ რამეში და იგივეს გეუბნები თქვენ. გაითვალისწინეთ ძალიან თხოვთ ეს. სულელური მწუხარება. აი გარდაგესვალა კატა თქვა, ხო და დაღლე და გლოვაში ხარ. აი და ბევრი მინახავს თქვენ გეცინებათ, მაგრამ ბებია და პაპა არ ახსოვს, გესმით? აბლაუზი არ გასულა. ანაშვიდი არ გადაუხდია და აი მე ძახს კუჭი აეშალა ამ კატას რაღაცა დაეცა მოკლედ და რა თქმა უნდა ცხოველები უნდა გვიყვარდეს და უნდა მაგრამ ლოგინში არ უნდა ჩაიწვინო კაცო და აი რაღაც არ უნდა ჩააცვა და აი მე და სრულ წუხილი რაღაც ისულელეებზე რა ეს შიზოფრენია ეს არ არის ჯანმრთელი ადამიანის მდგომარეობა არ არის როცა რაც ქვეყანა ამ მდგომარეობაშია ოჯახის წევრები ამ მდგომარეობაშია და შენ კატაზე და ძაღლებს ხარ ეხლა აი შესირდა ვაიმე დედა და დაბადების დღეს უკვდიან კიდე როგორც ვიცი და ეს რაღაც ისულელე რა დაიბერო მე ხლა ცხოველების ტერიკი არა ვარ და მაგალითი მოგიყვანთ უბრალოდ სრუ წუხილი არის სვიერი ადამიანის გომარეობა ანუ სრუ განგაში გესმით რატო რაც სამწუხაროა იმაზე ვარ გადაიტანო ყურადღება გესმით რაც მთავარი პრობლემა იმაზე ვარ გადაიტანო ყურადღება და გადაგაქვს პრობლემა ყურადღება გადაგაქვს მეორე და მესამე ხარისხოვანზე. ეს ტელევიზიას გამოზის კარგად დააკვირდით რა. ქვეყანაში არის კრიზისი და უცბად რაღაცა თელ ყურადღებას გადაიტანენ, რაღაც ისეთ რაღაცა და თითქოს ვაიმე და უიმე და ამ დროს მთელი პრობლემა რაც არის ის ხარს არ ახსოვს და ამ დროს რაღაცას ვიღაცა რა ვიცი, რაღაცას მოიგონებენ და სრულ წუხილი არის მე თქვა იმას. ანუ სანახაობაზე გადადეს მე ყველაფერი. ამას უნდა დავაგვიდეთ კარგად, რომ ეს ჩვენ არ მოგვივიდეს ათე დოლარი. სრულ წუხილი. ხა ზოგი იტყვის, რომ მე ძალიან ფაქიზისული მაქვს, ძალიან სათნო ვარ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. ძალიან კარგია, ქუჩაში ხედავ მაწანწალად ზაფს და გეწოდება. მაგრამ საკუთარი დედა არ გეწოდება და ის როგორ გეწოდება, კაცო, ხო? საკუთარი мама არ გეწოდება, არ გიყვარს თბილად არ ელაპარაკები. იძახი რომ, რა ვიცი, პრობლემებია. პრობლემები როგორ არ არის? მაგრამ გთხოვთ რომ თელი რაც საფიქრალი და სამწუხაროა თელი ყურადღება გადავიტანოთ იმაზე, იმიტომ რომ ესეც ეშმაკისგან არის, სპიერებისგან არის, რომ თავარი დაგავის დროს ერთი იგავს გეტყვით. ერთმა გამოუცდელმა მწყემსმა გაპარსა ზღვარი გაზაფხულზე და მოვიდა თოვლი. რა უნდა ქნას ახლა ზღვარი ბალახი არ აქვს, თივა შემოელია და აიღო აიყვანა კატა, გაატყავა და ფარეხში ჩამოგიდა ეს კატა. და კატა გატყავული კატა წარმოვიდგინეთ რა დღეში იქნებოდა. ხო და ეს საბრალო ცხრება დაუწყეს ამ გატყავებულ კატას ყურება, ჩხავდა. ისე გაერთნენ ამ კატის ყურებაში, რომ გადაავიწყდათ რომ შივრები იყვნენ და გადაფულიც მოვიდა მერე და ესაა ხო სიბძნეა მაშინ, ხო, მაგრამ ეს ძალიან ცუდი რაღაც. ამას აკეთებენ დღეს ტელევიზიები და ეს ყველაფერი ამას ემსახურება, რომ ჩვენ თავარი პრობლემა რო ხშია სულიერად ფიზიკურად პრობლემები როა ეს გადაგავიწყდეს და რაღაცას ვაყურებინებენ შოუებს. ასევე მინდა დავზინო რომ დამონებული ერის კულტურა არის გართობა. გართობისკენ არის სულ ნეპრობილი, გესმით? ნორმალური ერი უყურებს ძალიან სერიოზულ ღრმა შინაარსის რაღაცებს და
როცა ერი მონობაშია, იმას უნდა იუმორინა, იმას უნდა ღამის შოუ, იმას უნდა ზუსტად აეს კომედი შოუ. ხვდები, თათო ამდენი კომედი შოუები და რაღაც რაღაცეები, რომ ჩვენ თავარი საფიქრალი, თავარი პრობლემები რაც ქვეყანას ჭირს, ის დაგავიწყდეს და ამ პაროდიებს უყუროთ პოლიტიკოსების ამ ვიძინა იქნება, მიშა იქნება, თუ გრიშა იქნება, აი ამ ყველაფერს. დაიმახსოვრეთ კარგად და ვერ გვიხარია რამაკარტად ცეკვავთ და რამაკარტად მღერი ვართ, ხო? ადრე სიცხვილი იყო ცეკვა და სიმღერა, დიდი ის არ იყო ეს, დიდი გმირობა არ იყო. გერმანელები ისე არ ცეკვავენ როგორ ჩვენ, მაგრამ ჩვენზე მაგრები არიან, ხო? და ჩვენ კიდე გვონია რომ ცეკვით ვართ მაგრები. ძალიან კარგია ცეკვას და სიმღერაც, მაგრამ სხვა რამეში ვიყოთ მაგრები, არ ჯობია? ხინკალში ვართ მაგრები, ხო? და მაგარია თავი, წვადი, ხინკალი, ხაშლამა. კარგია, მაგრამ ეგ არის თავი? რომ მე ის რო ჩამოვლენ უცხოელო და გიყოლა ჩვენ გაუკეთოთ მათ ხინკალები და მივარტოთ, ხო? მოსამსახურეები რო ვიყოთ. ამას დაუკვირდით კარგად რა, რომ აი ამასთან წავიკითხე და ძალიან მეცნო რა, რომ დამონებული ერი გართობაზეა ზედითადად რა და ართობენ, რომ არ გამოვიდეს. ატო იყო რომ რომის იმპერიაში, ხო, რომ გაუჭირდებოდა რომის იმპერიას, კოლეზიუმში შეყრიდა ამ ხალხს პური და სანახაობა. და ამთავრდა. ეხლაც იგივეა, ყველა ტოპშოუ არის სანახაობა. და უკვე აი ჩვენს ფაქტიურად სანახაობად ვაქციეთ ყველაფერი ფაქტიურად და ძალიან ცუდია რა. ადამიანები მიდიან იქ, რომ რაღაცა ვიღაცა ნახონ და დღესასწაულები ყველაფერი გადააქციეს სანახაობად ამწუხაროდ. გავიგეთ ხო, სულელური მწუხარება ეს ძალიან ცუდი რაღაცაა და ბოლო მოჩვენებითი კრძალვა და ეშმაკური ცხოვრება. აგინახავთ ალბათ ხო ადამიანი როგორი ვითომ მოკრძალებულია, ვითომ ძალიან ღვთისმოშიშია, მივახაცი ამბორება რაღაც ისეთი, მაგრამ ამდოს ვიღაცამ რო ფეხი დაადგა, შეიძლება ნეკნები დაუმტრიოს და დედა აგინოს. ძალიან მშვიდია, ძალიან მოწესრიგებულია და ვინახავს. ეხლა ჩემი პედაგოგი ვნახე, ვერ დამინახა სტუდენტი რო ვიყავი ავტობუსში, ვიღაცამ დაადგა ფეხი და ციმან იწეულა, მე შემწყვე ხოლმე მეთქი არ დამინახოს მეთქი, რომ არა ისეთი მოწესრიგებული მეგონა რომ აი ესეთი კარგი პედაგოგი არ მეგონა არავინ და ხო დავინახე ჩეულებრი საზოგადოებრივი ტრანსპორტი როგორ მოექცა, მერე მივხვდი რომ ეს იყო მოჩვენებითი ადამიანი რა. აი უგინდაყოფე და შემოვა ეკლესიაში, ძალიან ისეთ ქეც მოიხრის, ყველა ხაცი ამბორება, კუთხევას აიღებს ესე რევერანსებით, მაგრამ გარეთ გავა მერე ან რაღაც იქ და მოკლეთ რა, შეიძლება თავი მოგაჭრას აი. ზარ ცვიერი ადამიანის მოჩვენებითი კრძალვა. ასეთი რამე მე მგონი კიდევ ვიმეორებ, სხვას არ დაუწყოთ ყურება, საკუთარ თავს დააგვირით და ეს შეიძლება მოძღვარიც იყოს, რომ ისეთი კარგად იქადაგოს, ისეთი კარგად იქცეოდეს ტაძარში, იყოს ძალიან სიმპათიური, ძალიან მშვიდი, ძალიან გაწონასწორებული, მაგრამ მანქანით რო გავა, ვიღაცამ რო ან დაარტყას, ან გადაურბინოს, შეიძლება მამაო ხარზე გადასცეს მე ეს ადამიანი რა. ესეც მინახავს საკუთარად. აი ამ დროს დააგვირდით კარგად საკუთარ თავს. წირვა ოცვაზე და ეკლესიაში ყველა ვართ მოწესრიგებულები, მოკრძალებულები, მაგრამ ქუჩაში ანკაინ პროცამ მივდივართ, ან ვიღაცამ დაგვისიგნალა, გუბეში გაიარა და შეგვასხა წყალი. ვიტყვით უფალო შემი წყალე თუ წადიშენიო, ასე ვიტყვით მომდევს. რომელი იყოს უფალო შემი წყალე ვეთქვით მეკარით და ვიტყვით ხენ უფალო არ მომგონია. შეიძლება მეცავთ. ან მერთმა დაგლოცოს და შიდობილია ეს, ვაუ, რამეს არ გადაეყარო, ხო? აი, ოფშენი და მეტყვი უფალო შემი წყალე მე ვიტყვე უფალო უნდა მეტყვი და იორგი მასწავლის რა თქმა უნდა. ხო, ძალიან გულს აი ნახეთ რამდენი რამე გამომდა ესე იგი რომ მოჩენებითი კრძალვა. ეს იყო ფარისევლების მდგომარეობა. პირდაპირ ფარისევლები მასეთები ეს მოჩენებითად ეჩვენებოდნენ ხალხს ლოცულები. რამდენი არ გინახავთ რომ ადრესი რო გაჩერდება და აი ესე რო იწერს პირჯვარს და მოკლედ აი რამდენს იქ ვერძე ვიღაცის და 23-ას არ მისცემს, ხო? ეთქვი რომ ტადი იმუშავებს, მაგრამ რატო ზიხარ არის და დაუწებს საქმის გარჩევას და ესეთი რაღაცები რა. მოჩვენებითი კრძალვა არის უბრალოდ ფარისევლობა, რაც ყველა ფარისევლობა და ქრისტე რომ მოვიდა პირველ რიგში, ვისი მხილება დაიწყო გახსოვთ? თეთრად შეფეთქილოს აფლავებო. ანუ კუბოები ხართ უთხრა ფაქტურად, ხო? და რამდენი კუბოა დღეს ჩვენი სახით, ვინც გარედან ძალიან ისე კარგად გამოიყურება, ჯვარი უკეთი აქვს, კნიგი უკეთია, წვერი აქვს მოშებული, მაგრამ ისე იქცევა სადოგადოებაში, როცა ვერავინ ვერ ხედავს, არავინ არ ხედავს და არც ტაძარია იქ, არც მოძღვარია, არაფერი არ არის, მიიხედება და ერთი კარგად ცუდად ჩაიდენს რაღაც რაღაცებს რა. ამ დროს ავისყდება რომ
როცა ადამიანი დაეცა და დაშორდა ღმერთს და ღმერთი ეძახის რომ ადამს ადახარო, ესე პირდაპირ იარეუნდება, მაშინ ესეთი საუბარი არ იყო, გრამატიკული საუბარი არ იყო, მეტყველებითი საუბარი არ იყო, სინდისი ეუნდება ადამიანს რომ ადახარო. და ადამიანმა დაიწყო დამალვა. სადაემალები, ვის დაემალები კაცო. ხოდა მე მინახავს გოგონები, რომლებიც ტაძარში რომ უყურებ, ძალიან მოწესრიგებლად ასვიათ, მაგრამ იგივე გოგონა მინახავს ქუჩაში სულ სხვანაირად. რას ნიშნავს, შვილი, ტაძარში არის ღმერთი და ქუჩაში აღარ არის? ფეისბუქი გავაკეთე, გავხსენე გვერდი. ფეისბუქი ხო ის ნიშნავს? შენი სახის წიგნი. როგორი სახისაც ხარ, ესეთი გაქვს წიგნი, ესეთ შენი სახე, შედი, ნებისმიერ ადამიანს ფეისბუქზე და მიხვდები როგორი ადამიანია. ყველაფერი იქ გამოაშკარავებული, რადგინდა რედგენი და რადგინდა ახსარება, იქ მიხვდები უკვე ვინახარ და რას წარმოადგენ შენ. და მე დამეწყებენ ხოლმე, რო გეუბნები, არ გიხდება შენ ასეთი ჯდომა, ასეთი ჩასმა. რატომ? შენ მე მორწმუნე მგონი ხარ და იმიტომ. და მორწმუნე ადამიანი თავისი გარეგნობით, თავისი ჩასულობით სხვა ადამიანია, უნდა ჩააგდოს უნებაში. ელემენტარულია ეს. არ უნდა გააღიზიანო ადამიანი, არ უნდა ჩააგდო უნებაში, ისე რომ ჩავარდა უნებაში და შენ გულის თქმით შემოქხედა, ეს შენ გეწერება ცოდვაში, ისიც ხო ჩავარდა ცოდვაში და შენს, შენს ასტუმრე. იმიტომ რომ წერია, რომ გულის თქმით ვინ შეხედავსო, ან უკვე იმრუშავო. და ვინ შეახედინა გულის თქმით, ის არა, ისიც, ხო? ამიტომ თუ ტაძარში მოწესრიგებული გეხარ, ღმერთთან მოწესრიგებული გეხარ და იმათ რა გადაგეშალო შემოგარო, ხო? ან პირიქით დაბადების დღეზე მოწესრიგებული მიდიხარ შავალ კოსტუმით და ეკლესიაში მოდიხარ და 67-იანი გაწერია და რაღაც მოკლე კლავებიანი და რაღაც ისულელე თეთრი ბოტასებით მოდიხარ. ტაძარში უფალთან მოწესრიგებული უნდა მოხვიდე, როგორც შეგიძლია, რა თქმა უნდა, ფათ ისე შეიძლება გასტოკით ვერ მოხვიდე, მაგრამ როგორიც ხარ ტაძარში და როგორც იქცევი, ასე უნდა იქცეოდე საზოგადოებაში. იმიტომ რომ მე ხალხი გეტყვის, რომ შენ ხარ ფარისეველი და ასეთი ფარისეველი ძალიან ბევრია. სასურველ პირებზე ვიტყობ, აი მამაო განმოსული ვნახე, რესტორანში მღერო და ცეკვავდა, რა მოხდა, ადამიანი არ არის. ადამიანია, მაგრამ უდელიც არის, გესმით? იესო ქრისტე აკეთებდა ამას, მოციქულები აკეთებდნენ ამას, აბა შეიძლება აკეთებ. უკვე ვეღარ იტყვი ვერაფერს, ხო? ამიტომ ყველას გვეხება ჩამოკარგება ეს, რომ ეკლესიაში როგორც ვარ, როგორც ვიქცევით, ისე უნდა მოიქცეთ სახში და სხვათა შორის, აი ამასთანავე ერთი მოძღვრის გადაგება წავიდეთ მოვისმინე, რატო არ დადიან ბავშვები ეკლესიაში? ბავშვმა რომ ნახა, რომ დედა და მამა ეკლესიაში სხვანაირად იქცევიან მოძღვართან, მერე მოძღვარი სახში რომ მოიყვანეს და რევერანსები რომ გაუკეთეს და მამაო მიირთვი, მამაო მისცე, აი მამაო წაიღე და აი ეს რაღაცები და მამაო წახანი დაარჩა და რო წავიდა მერე და ერთმანეთს უყვებენ, რამდენი ჭამა კაცო, აი ყო რა რამდენი ხანდა რა აბავე იყო ეგავი რა, მეგონა რომ უფრო სულიერი კაცი იქნებოდა და რაღაც ამ ბავშვმა ხო ეს მოისმინა რა, ხედავს რომ დედა და მამა ეკლესიაში სხვანაირად ლაპარაკობენ, სახში რომ მოვიდნენ იქ დიაკვანი განეკითხეს, ან გალოველი ქალი ტყავს რომ ლაპარაკობს ის განეკითხეს, ან მესანთლეზე თქვეს რომ რა ანჭყლიაო და ამავდროულად ბავშვები რომ ხედავენ, მე ჩვენ რეალურ სახეს ხო ბავშვები ხედავენ, ისიც რომ ბევრი რევოლუციონერი იყო უდლის შვილი, ხო? სემინარ დამთავრებული და ბევრი უდლის შვილი იყო და რომ ნახეს რომ мама ტაზარში სხვანაირია, სახში რომ მოვა და ოქროს თუნდაც და თული და აი რამდენი ნათლობაში ამდენი მომცეს ვიცეთ და ბავშვები ხო და აი ნახეს რომ мама ასეთი ფარისეველი და მოჩვენებითი კაცი იყო, შვილებმა მერე ყველაფერი ეს დააფიქსირეს და გახდნენ რევოლუციონერები მერე და ეკლესია დაანგრიეს ფაქტურად, ხო? კი ვერ დაანგრევენ, მაგრამ აი ეს ბევრი ზიანი მიაყენეს. ეს ყველაფერი მოდის სვიერებიდან ჩამოძირფასებულ და ახლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სიცრფელისგან განშორება, ცდომილი გონება, ტყუილით შეწყვული სიტყვა, სრუფიცი, ხრიკების და გულგრძოვობის უბსკრული, მზაკვრობის შესწავლა, ტყუილში დახელოვნება, განშის და მორჩილების მტერი, დაცემის მომტანი, სიმდაბლის მოწინააღმდეგე, ჩვენ ქცეული ამპარტავნება, სინანულის შემაჩვენებელი, გლოვისგან განშორება, აღსარების მტერი, თავნებობის მოყვარული, უნებლობის მოწინააღმდეგე, მხილების დროს ღიმილი, სულელური მწუხარება, მოჩვენებითი კრძალვა და ეთაკური ცხოვრება. ეხლა მე ძალიან ცოტა ვისაუბრე, მაგრამ ფაქტია, რომ ამოუწურავი თემაა და რაღაც საგებლობა მოიტანა ამ ყველაფერმა, ხო? მე რა ვიცი, მე პირადად პირო წავიკითხე, ძალიან შევწუხდი. შევწუხდი, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი არის ჩემში. თუ თქვენი თქვით, რომ ჩვენში ეს არ არისო, გილოცავთ მაშინ ძალიან კარგი.
არა მგონია რომ ასე იყოს, მე მგონი ყველა ადამიანში არის ვიერება და ერთად ვებრძოლოთ ამ ყველაფერს. თავდაბლობით, სიყვარულით, სინანულით, ურთიერთმხილებით და პატივისცემით. ეხლა ვინც კი გაიღინება, სიერი არ უწოდოთ ეხლა ვინც გაიღინება, მაგრამ როცა შენ სიმართლეს ეუბნები და როცა შენ სერიოზულად, აი წარმოიდგინე თუ ექიმი გეუბნება რომ შენ გაქვს სიმსივნე და იღინებ. რა სერიოზული ხარ, ხო ესე? ხო დაფიქრდები რომ აა სიმსივნე მაქვს? რაღაცამ შეიძლება ხო? ხო შეწუხდები ხო? ყველა გონიერ ადამიანს შეწუხდება ამ დროს, როცა ექიმი გეტყვის რომ შენ გაქვს ძალიან ძიმე დაავადება. და როცა მოძღვარი გეუბნება და შენი ახლობელი გეუბნება რომ შენ თავქარიანი ხარ, იდიოტი ხარ, არასერიოზული ხარ. ოღონდ თამაში ჩხუბში კი არ მეუბნება. ჩხუბში არა, ჩხუბში ექსპარამი არა. როცა მეგობრად მეტყვის რომ არასერიოზული ხარ შენ რა და ესეთი აღარ იყო და შენ იღიმები, ესე იგი ცვიერი ადამიანი ხარ, შენ რაღაც პრობლემა გაქვს. აბა შეკითხები თუ რამე გაქვს?